აქონდროპლაზიის დიაგნოზის მქონე ბავშვების მხარდამჭერი აქცია მთავრობის ადმინისტრაციასთან. ბავშვების მხარდასაჭერად აქციას პოლიტიკოსები, სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები და რიგითი მოქალაქეები შეუერთდნენ. აქციის მონაწილეების მოთხოვნა უცვლელია დედები პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილთან შეხვედრას და მათი შვილებისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი მედიკამენტის შემოტანას ითხოვენ. აქციის მონაწილეებმა საკანონმდებლო ორგანოსთან მსვლელობაც გამართეს. ნოდეს როგორც მამას შეხედოს თავის შვილებს ის ხო ხარობს ჯამთელი შვილებით ჩვენც უნდა ვიხაროთ ჩვენი ჯამთელი შვილებით ჩვენ შვილებს არ უნდა ტკიოდეთ როცა არსებობს სარსილო არ უნდა ტკიოდეს ბატონო პრემიერო მე ვიქნები მაინც ვრდილობიანი ბატონით მოგმართავ მოეგეთ გოლს თქვენ შანსი გაქვთ რომ კიდევ კიდევ გამოასწოროთ ეს უდიდესი უპატიებ თქვენ საქართველოს ამას არ გაპატიებ ყოველ არჩევნებზე თვითონ ხმა უფრო ძვირი იღებს ხო 200-300 ლარამდე ავიდა ალბათ 500-მდეც ავადა ხო 8 მილიონად რამდე ხმას იყიდიან 12 ოჯახზე აწყობთ ახლა არ აწყობთ ის ხო თავისას არასოდეს არ აცხადებს ის რასაც ბიძინა ეთქვის იმას აკეთებს მარტო ღარიბაშვილი კი არა ყველანი ვინც იქ არის ესენი არიან კაცის მონები რა გოდიში დღესდღეობით მხოლოდ ეს ერთი მედიკამენტი არის სოფლიოში რომელსაც შეუძლია ამ ბავშვების ზრდის ხელშეწყობა აქ მარტო ზრდაზე არა თანაბარი ზრდის ხელშეწყობაზე ამ ბავშვებს ტანი ეზრდებათ მაგრამ კიდურები არ ეზრდებათ აი ამ მედიკამენტით ხდება კიდურების სიგრძე შეგაზდა და ამ ბავშვებისთვის 15-20 სანტიმეტრი ძალიან მნიშვნელოვანია და ამ მედიკამენტის გამოყენება მხოლოდ შეიძლება სანამ ბავშვების ზრდას დაამთავრებ. ზრდის დაამთავრება ზრდის ზრდის ზონა რო ჩაიკეტება ამ მედიკამენტს უკვე აზრი აღარ აქვს. შეუძლებელია რომ სახში იჯდე და უბრალოდ სოციალურ ქსელში ადევნო თვალი ამ ამბავს რომელიც მთელი ქვეყნის თვალწინ ვითარდება ატირებული დედები როგორ ითხოვენ საკუთარი შვილებისთვის წამალს და დაყრუებული ჩვენი მთავრობა რკინის ჯებირებით შემოფარგლული რო აქვს თავისი ტერიტორია როგორ ცდილობს რომ აისხლიტოს ეს ყველაფერი სახში რა გამაჩერებდა მე გუშინაც ვიყავი დღესაც გამოვედი მე მგონი რომ ყველა ადამიანი солиდარული ამ დედების მიმართ და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის რომ მოხდეს ამ ბავშვებისთვის წამლის დაფინანსება. სხვა გამოსავალი უბრალოდ არ არის. აი რა დღეში არიან დედები. ჩვენ ყავს ყრუმთავრობა რომელიც თვითონ არის ბედნიერი, რომელიც საყვავილეებში ხდის მილიონებს, ნაგვის ურნებში ხდის ათასებს. ძალიან კარგია კონცერტები, მაგრამ დიდი ბოდიში შუა დედაქალაქის გამზირზე ატირებული დედები წვიმაში რომ ასფალტზე ხედან და შვილისთვის წამლის ფულს ითხოვენ, ამ შემთხვევაში უნდა შეგრცხვეს, როცა აპელირებ, რომ რაღაც ძალიან მაგარი კონცერტები გაქვს თურმე დაგეგმილი. უბრალოდ სირცხვილია რა.